Kudasis, Petre Pavlovis, Agatinadan, Mem Sursra, Ola Jasmari, Mamulishuli, Vincenzega, Sakatru Tamuki, the Rubus, the Canonieris, Algin, Sakatu. Side of Gandhi Kudasis. Afterward, Canonier, Kelly Supervis, Hardam Terry Poker, Lloyd Fox, Canonier, Kelly Supervis, Algin, Sulia, Sakatu. Constantine Gasnakoudias, Kutaisi, regular Sazagadevis, Kam Gilva, Lianat, Jonathan Zoni Gaflat, Zura Dakuashvili, Ahalgazar Terali, Kutaisi University's Lectory, Sam Hedrok and Zoni Gaflat, David Rekuashvili. S is David Rekuashvili, and then it's a Mat Castaneta, the Pokemon, I got to the Bunker She in Uchis, Revchi. Ozda Kuti, Katsida, Natikazi, Igive Halki, Kuena Kaklava, Vizit Kanada, Genesis, Vidar of Zolit. Maybe the song that Shemda Galba Dabun David Kutais is Gavli, the Nakalash, Finish that, what get canonic? I'm just Mogasa, I'm just Akhsan is now in Saris, Mural Soto, intelligent, Armad Gimbo Bearian, Soda, Tamakin, the Amsit, Pandaka, the Tavis in Nishnova, Baton is Ura, because Baton Yomar Karasel is Saris, Kutais, Aramad Nevus, Armovis, Combinatis, General Directory. General Director Gafrov, Patoni David Rekviashvili, Kutaisis Arc Project Tower Engineering, Architecture Gafrov, Patoni Bakhtang Mitayishvili, Kutaisis Opera Solid Gafrov, Shesanishnavi Mongerali, Respublikis Damsakhorebuli Artisti, Respublikis Damsakhorebuli Artisti, Patoni Zurabi, Kordeziani, Tower Veterinary Kutaisis. This is a professor, she is a gamma, we cannot get a week. Mato was perhaps the arrow, perhaps one of the Patoni Charguiani, Surab Charguiani, Tokes the Master of Datuari, Sans of Charguiani, Charguiani. Patoni Zurabi Bakhadze, as his Piro Nebaris, Roman Mats. Was that she did this? Kutaichi Mokta, Sazis Gari Tarbeva, Momiting is there. This is the police helicopter, Romanat, Moixna, Samkrevi, Taukara, Kutaichi, I would get a ghetto in the Barmas, the machine deck, trans regain to the bar. You can manam that Moralura, that physical adults, can be turned down, half that, trans regain to the guards. It doesn't change the man about it. For Batonic, Beashvili, we are Simon at the Dow Beashvili, some of the Albert. As you don't tell me at Yakawarta, can some of those credit to Clevit? The answer is Kimagram, Queenie Mary, Shirat Kamodis, Huntis Television, Shirat Amos from Telikutaisi, Huntis Paris Aristotle. Yes, get it. Gorgamu, I'm Denny Akkar, in Denny. Get it, Mare, Psychology, as she are with Sir, as she is by Etodos. Im šešnim gomareobas, rats amkatsa akhasiatebs. Gushen tsin gamovisa interviu aiges, tu interviu kvia mas. Khotsorat vit gamovida mikrofont mqirtveli, vidre magalitats jurnalisti. Sheuratskopa. Iaqena tito jurnalist. Rato, imito rom chven davtvalet, ro 2 saati da 52 tsuti ilaparaka televiziit da es tito korrespondenti kido mikrofonit da sheusvenebli es qualaferi saubari midioda. Saubari aris daulagebeli da kvens azrebit es mgoni anomaliuri mdgomareoba aris ფსიქიკაზე ანალოგი რაშია საქმე იცი მე მგონია მაგი ვარჯიშობს უნდა გინესის წიგში შესვლა დიდხანს თუ ილაპარაკებს და გადააჭარბებს რეკორდს არ ვიცი იუმორი საღამოს ატარებს ქუთაისში იქ სახელობის საღმოს არ დაეჯეროთ ბატონო თქვენ ქუთაისში ვინც საღად მოაზროვნია და ვინც ნორმალურია დაგზადგას ყველა აქა ვინც მერთან არის ახლა იმათ აზროვნებას და მელაპარაკებს მერთ მე რაც შეეხება თვითონ ქალაქს ქალაქი დატერორებული არის, ეხლა კიდე უფრო და უფრო იზრდება, უნდა და ქუთაისში ჩამოეყალიბებინა იქაური რაზმები, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა და აღმოსავლეთ საქართველოსთან იქნა გადამოყვანილი დიდი ძალები და აი მისი მეშვეობით მოხდა დაკომპლექტება. მე მინდა ქუთაისის ერთ ღირსებას გაუსვა ხაზი, რომელსაც არ აძლევენ დღეისდღეობით, რატომღაც გვეპარება ჩვენ ყურადღებიდან. ერთი ის, რომ დღეისდღეობით აი ეს
ხედრიონელები იქნება თუ კიდევ სხვადასხვა ნაწილები, რომლებიც იბრძვის კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ, ასეთი ხუნტის ჯარისკაცების რიცხვი ხმელთაშუის ქუთაისიდან ნაკლები არის. ძალიან ცოტა არის. თუ დავაკვირდებით, ეს უმრავლეს შემთხვევაში არის აღმოსავლეთიდან და განსაკუთრებით თბილისიდან. ძალიან მცირე რაოდენობა არის. აი თუ ავიღებ პროცენტულად სხვადასხვა ქალაქებთან მიმართებაში, ჩვენ აღმოაჩენდა დავინახავთ იმას, რომ ქუთაისი ამხრივ არ წარმოდგა. ძალიან მცირე ოდენობა არის ის ხალხი, რომელსაც შეუძლია დიდგომა კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ. აი ხოლმე მაინტერესებს ისიც, აი თქვენ ბრძანდებით ქუთაისიდან და მიდიხართ ფრონტზე. აი ქუთაისში რომ ხედრიონი დგას, ის ისევ იგდგას თუ წავიდა ფრონტზე? არა, ქუთაისი წავს. ქუთაისი. ჩვენ ვიცით ასეთი რამ, კიდევ იქ მოქალაქეები მივიდნენ ხოლეს, რომ მოგვეცით იარაღი და ჩვენ წავალთ აფხაზეთის დასაცავად. არა, ჩვენ არ გჭირდებით იქ, ჩვენ გჭირდება აქ, ვინაიდან ფრონტი 30 კილომეტრი არის ქუთაისიდან და უნდა დავიცვათ ქუთაისი. ვისგან უნდა დაიცვათ ქუთაისი? ხო. აი ეს არის საკითხავი. ხო. ამას წინათ მოხდა დატერორება. გაძარცული იქნა ბაზარი, როგორც მწვანე ბაზარი, აი ეგრეთებული მწვანე ბაზარი და პიანი ბაზარი. გაძარცული იქნა უამრავი კომერციული მაღაზიები. ერთი სიტყვით, საოცარი ტერორი მიიღება ქალაქში. სამსახურია საზოგადოება დაარბიეს 4 წლის უკან და ამსხვრიეს. ხო, აი მოვატიეთ კიდევ ერთ რასაც გვინდა ხაზი გაუსვათ. რამოდენიმე დღის წინ დარბეული იქნა კონსტანტინე გამსახურდია საზოგადოების ოფისი. აქ იყო იქ შეფარებული ვართ ეს ოფისი არტ პროექტის ბაზაზე არის. იქ არის უამრავი არქიტექტურული ნამუშევრები, უნიკალური ნამუშევრები, რომლებიც დალეწილი და დახეული და განადგურებული იქნა. სხვათაშორის ტაძრის მაკეტი იყო, უნიკალური ტაძრის მაკეტი, რომელიც დამსხვრეული იქნა, აი ნამსხვრევად აქციეს ტაძრის მაკეტი. ეს კიდე კიდევ ხო, ну ეს რა თქმა უნდა, მეორე კიდევ საოცარი რა არის? ქუთაისში წმინდა საოცარები და წმინდა ადგილს განიცით, ეს არის ბაგრატის ტაძარი და არის კიდევ გელათის მონასტერი. ბაგრატის ტაძარი 28 აგვისტოს მარიამობის დღეს წამილწეს და გელათის მონასტერი კიდევ გუშინ წინ წამილწეს. ეხლა რას გულისხმობ ამაში, აი წამილწვაში, როგორ წაიბილწა? წაიბილწა ამ კუთხით, რომ კომუნისტები კოლექტიურად დადიოდნენ ფერმებში, ქარხნებში, მაგრამ საოცარი არის კოლექტიურად სალოცავად წასვლა. ეს საოცარი რაღაცა ხდება, ესე იგი შეიძლება ხალხმა ყველამ ერთად წავიდეთ და ერთად ვიდოდოთ, მე როცა მინდა. მაგათ ეს გაგება არა. ხო, აი ეს საოცარი ის არის, რომ ერთად კოლექტიურად დადიან ეკლესიაში სალოცავად და მე ერთად მაგრამ გულხარი, რომ რა ხდება, კოლექტიურად მიდიხარ სალოცავად და ვის გაუგია კოლექტიურად სალოცავად წასვლა? აბა მე რა ხდება, ერთად მიდიხარ, სამწერ ერთად ამწერ, ერთად მიდიხარ. სხვა რა არის ეს, გარდა იმისა, რომ დიდი მადლობა. კოლექტიურად ლოცულობენ, ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, მე აღარ შეგაჩერებ თქვენი რომ მნიშვნელოვან საქმეზე მიდიხართ. ვიდრე ეს ჩვენი შეხვედრა და მე გისურვებთ, რომ ბედნიერად ჯამრთელა და გამარჯვებით დაბრუნებული. კარგად იყავით. კარგად ამბობთ. Thank you.
Ama Zürya
Amado Dios, Oma, Dios, Mertica y Bo,
ამ ქვეყანა დაიყვა ვაშკაცის შესანიშნავი კოპერი, მეომარი, ეწურია, ეწურია როდიში. Да, საერთოდ, მე ვთხოვოთ ყველა, მართთან ერთად ყველა დაცემული მებრძოლების პატივსაცემად სუსტიერი ჯუმილით გამოხატოთ ჩვენი მოწითალო მაგის სოლის მიმართ. გამოიმანა სამხედრო ტექნიკა აფხაზეთიდან და ამჟამად ამაგებს თბილის, ქუთაისის და სხვა ქალაქებს. იგი არ უშვებს ჩვენი სამხედრო ტექნიკას შეიარაღებას, არავითარ დახმარებას არ გიწევს. ჩვენი მებრძოლები ძალიან ძალების ამლაბარად იბრძვიან დღეს ფრონტზე. დაიდო ერთხან მოღალატული კაპიტულანტური ხელშეკრულება სოჭში, რომლის ძალითაც გამოყალიბ იქნა ქართული შეიარაღებული ძალები აფხაზეთიდან, საბრძოლო ტექნიკა და გამოყვა ყოველივე, ამას თქვენ იცით. სომხურის დაცემის დღის პასუხი უნდა იყოს შევარდნაძემ და კრიმინალურ კომუნისტურმა ხუნტამ. დიახ, მეგობრებო, კიდევ ურჩხვები არიან, რომ ამას ჩვენ მხედრობას აფარებენ, რომ რატო დროზე არ მოგვეშველენ. როგორ უნდა მიეშველონ, როდესაც არავითარ დახმარებას არ უწევენ? ფაქტობრივად მარტო არიან ოჯამჯეის ფრონტზე, მათ სასაულები ჩაიდინეს, ამჟამად მდინარე კოდორთან იმყოფებიან და საფრთხეში არიან. ეხლაც მეგობრებო, მე გამოაცხადე მობილიზაცია. მე ყველას ვთხოვ, ყველა ძალების მობილიზაცია უნდა მოხდეს ყოფში, უნდა სასწრაფოდ შეიქმნა სამობილიზაციო შტაბი, ზუგდიდში უკვე შექმნილია, სენაკში უკვე შექმნილია და დავიწყოთ მობილიზაცია განსაკუთრებით რეზერვის წერის და ჯარგამობილი მოქალაქეების, ვისაც საკუთარი იარაღი გააჩნია, საკუთარი იარაღი უნდა მოვიდეს. ეს იქნება სამშობლოსთვის უდიდესი დახმარება ამ უზნერეს კუთებში, ჩვენი მებრძოლებისთვის უდიდესი დახმარება, რომელიც მოერიან ჩვენგან ამ დახმარებას. მეგობრებო, ყველას მოგიწოდებ, ხოლმე რაც შეიძლება ჩარა, ავადმყოფ ეს საქმე. უნდა შეიქმნას სახალხო ლაფჭარი ფრონტის დასახმარებლად. ეს უდიდესი საქმე, რაც შეიძლება მალე უნდა გავაკეთოთ. ჩვენი მოსახლეობა ამჟამად გამორჩის აფხაზეთიდან, ვერიცი რამდენი მდგომარეობაა. ჰქონდათ ესას პანიკას იმ დღეებში, როდესაც ჰქონდათ გამოაცხადა, რომ სოხუმი დაეცა, ჯერაც არ იყო იგი დაცემული, ჯერ კიდევ შეიძლება მისი დაბრუნება, მაგრამ ჰქონდათ შეგნებულ ალაფს ჩადის. მისი მიზანია მას მკერდთან გარიგება აქვს, რომ დაუთმოს აფხაზეთი მტერს და ქართველი მოსახლეობის გენოციდი და დეპორტაცია მოაწყოს. მაგრამ ჩვენ ეს არ უნდა დავანებოთ მათ, მეგობრებო. არ უნდა დავანებოთ, ყველა ღონე უნდა ვიფაროთ, რომ დავეფაროთ აფხაზეთის ქართულ მოსახლეობას. ჩვენი ძველი განსაცდელში არიან, მეგობრებო, და ჩვენ ყველა ღონე უნდა ვიფაროთ, რომ ისინი ვიხნათ და ვიხნათ აგრეთვე სრულიად საქართველო. აფხაზეთის დაკარგვით საქართველო უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდება და მთელი მოლაპირკაპირ ქალის რაიონში. ჩვენ ეს არ უნდა დავუშვათ. ყველა ლაშქარს მოუწოდებ, ყველა ქართველს, ვისაც უყვარს სამშობლო, ჩვენს კომენდანტურაში გამოცხადდეს და შეძლებით დაგვეხმაროს. ეს ყველა მოქალაქის ვადია, ყველა ქართველის ვადია. წინამდებარე შემთხვევაში ძალზე გაჭიანურდება ის პროცესი, რომელიც ჩვენ ყველას ვსურს, რომ მალე მოხდეს, მთელ საქართველოში კანონიერი ხელისუფლების აღდგენა. ჩვენ მივიღეთ ზომები მართალია, გუშინ მერიყავი ოჩამჩირის შტაბში, მაგრამ იქაც დიდი გამხეთქილება. გუნდის მებრძოლები მასობრივად გამოდიან, დეზერტირებენ, არც ერთმა დეზერტირმა არ უნდა გაიაროს მეგობრებო, ყველა უნდა განიარაღდეს. დეზერტირები უნდა გამოიარონ, სადაც კი მათ სამართლა იარჩეს საავადმყოფოს კომენდანტურას. გაკონტროლდეს შენი კასა, ბევრი რაიონი და რემთები სიმართლეს გააქციონ. იუსტერიანი სარგარაშვილის ხალხი გარბის სუფერის უღელტეხილით. დეზორგანიზაცია და პანიკაა. მაგრამ ჩვენ
ჩვენი ძალისმები უნდა შევაწეროთ ეს პროცესი და გავამაგროთ აფხაზეთის ფრონტი. აი, ჩემი სამუშის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი ესეც იყო, შევა მეგობრებო. მე ისურვებ ისეთ გომას სამშობლოს სადარაჯოზე მოგუნდა გაიძგილოს კომუნისტური მაფიის და კრიმინალური გუნდის აგენტებისგან უნდა ვამკილოთ ყველანი ისინი. გაძლიერდეს კანონიერი ხელისუფლება და აღარ უნდა დავუშვათ აქ ხონდის თარეში. მეგობრებო, დღეს საქართველოში, როგორც იცით, მრავალი ადამიანი მოწყობილია ამ კომუნისტური ფონდის მიერ განსაკუთრებით თბილისში არის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გულის მიდებიან, ჩვენ ყველას გამოუცხადებთ. ვინც დაღრიზიარას, ვინც შეიგნებს თავის შეცდომებს, თავი დანაშაულს, ვინც შეწყვეტს ჩვენთან კონფრონტაციას და ბრძოლას, ყველას გამოუცხადებთ ამისიას და ვამატებთ ყველა დანაშაულს. თუ ის ის დაღვრის და თუ მას არა განსაკუთრებით მძიმე დანაშაული ჩადენილი სამშობლოს წინაშე, მე ვთავაზობ ყველას ეროვნულ შერიგებას, რომ ამისთვის უმთავრესია თავდაპირველი გადადგეს შევარდნაზე და მისი კომუნისტური ფრონტა. მე დავნიშნავ უზენეს საბჭოსთან ერთად ახალ არჩევნებს, რომელშიც ყველა პოლიტიკური ძალა მიიღებს მონაწილეობას. ჩემ თანაგულებებს, რომელიც მე ამ დღეებში გამოვიდი, ჩვენ გაეცნობით რადიო გამოქვედა ჩვენი რადიო 58 ალღაზე. ჟუბილის ტელევიზიით გადაეცემა, სენაკის ტელევიზიით გადაეცემა თანაგულებები. ძალიან ვთხოვ. ოფსეც, ალბათ ხომამდე მოახდეს, რა გაზეთში დაიბეჭდება. ფოცას მოვლით, ფოცშიც მალე აღდგება კარნი ფამილიები ხელისუფლება და საერთოდ ქვეყნის საქართველოში მალე აღდგება კარნიერი ხელისუფლება. ალბათ ხალხი ერთიანი იყოს ამ კრიმინალურ ფონტასთან ბრძოლაში. აი ეს არის თავი მეგობრებო, ამ ჩემ ბრძანებულებებს და ჩვენი მთავრობისა და უზენაესი საბჭოს დადგენილებებს ჩვენ განვახორციელებთ ჩვენი დახმარებით. მე ზუგდიდში ყოფნის დროს, ქარენჯიდის ყოფნის დროს ყველას მოუწოდებდა თხოვე, რომ ომში აუცილებლად გადამწყვეტ როლს თამაშობს ეკონომიკა. ჩვენ ხედავთ, რომ ფონდთან ეკონომიკა ჩვენი გაანადგურა. ალკის აშენებ მდგომარეობაშია. ეკონომიური გაძლიერებისთვის საჭირო ჩვენი სოფლის მეურნეობის აღორძინება. მაქსიმალურად ყოფთ ყველას. ეხლა ვიშრომოთ, ვიმუშაოთ, ვისაც შეუძლია. მოსავალი აიღოთ დროულად, ყველა ძალები ამ ფრონტზე მიმართოთ. მიაგან ამასთან დაკავშირებულია ჩვენი წარმატებები თუნდაც აფხაზეთის ფრონტზე, კანონიერი ხელისუფლების აღგერისთვის ბრძოლაში. ეს აუცილებელია და ყველას ვთხოვთ ამისთვის დახმარებას და განაწილებას. სოფლის მეურნეობის სამუშაოების შტაბები შექმნილია და მათთან ერთად ძალიან ქოფრო მოგეხმაროთ ჩაის კულტურის სინიკის დაღებაში, ჩაის დაღებაში და ლუკებაში და სხვა. ეს იქნება უდიდესი დახმარება ყველასთვის, ჩვენი ფრონტისთვის, კი არა ჩემთვის, ჩვენი საერთო საქმისთვის, მეგობრებო. და ეს პატარა საქმე არ გეკონოთ, პატარა საქმე არ გეკონოთ. დაახლა ციფრში ყველაფერს უნდა მიიღებდა, მეგობრებო. ამ პერიოდში მე ვიცი, ხალხი გულგატეხილი იყო, ხალხი გადაღლილი იყო, ხალხი ამ ხუნდის და აჯაღების ძარეში დროს არც მუშაობდა და ამიტომ გაცხადებდა პროტესტზე. ეხლა ძალიან ხომ, ეხლა ძალიან კონტროლ კინიქით, შრომით, მუშაობით ამოუდგენ ფაქტში კანონიერ ხელისუფლებას. აი ეს არის შემი ერთ-ერთი უდიდესი ეხლა მეგობრებო, მე კიდევ ითხავს ვილაპარაკებდი აქ ჩვენი მეგობრები ფერს იმყოდნენ, მაგრამ გვაქვს საომარი მდგომარეობა ზილად ტელეფონზე კავშირმა გოჩამთილის შტაბთან ყოველ წუთში ახალ-ახალი გადაწყვეტილებებია მიღებული. ხელმძღვანელობთ ფაქტობრივად ფრონტს და ჩვენ არ უნდა გეტყვილოთ მე ეხლა
გამართავდა მომავალში და გაკვირვებული ვარ, რომ ექნება იმის საშუალება, რომ უფრო დიდ ხანს ესაუბროთ და უფრო მეტი ამბები გამცოთ და დროები კარგი მშვიდობით. ეხლა მივდივართ სენგი საჯაიას საფლავზე, რომ არ ვიცეთ ისიც ხოლმე. გამოხდა და ეს ყველაფერი არის ჭორის დონეზე აყოლილი ამბიციებს ააყოლეს ხალხი. გამოაცხადეს გამგებლობა თვითონ რო ეშინოდათ, იმიტომ გავიდეს მშვიდობიანი მოსახლეობა. მაგათ მასაც რატომ გავიდა მშვიდობიანი მოსახლეობა? რატომ გავიდნენო გალელები?
ჩვენ არავის არ ვერჩით. რაღაც გასგები ხო რა თანაც ხო არის რა მომისმინე კარანტა და ამის არავინ არ მერავინ ვერ დაგგები მაგრამ თვითონ ასე ამბობნენ და თუ არ გარანტია დატოვნენ გარანტია მას კი არა მას არა განმოიშვა პანიკა დათესეს და პანიკა რუსეთს სამართლიანი პანიკა დათესეს იქა რაც გაგრას მოვიდა ის მოვიდა და გალსაც და ჩემჭირეს და ყველგანა ეს ასეა პანიკა რო დათესეს ეს არის ასე აი ხაც როლა ისმის ეს როლა ისმის ეგი მიმისნი გამარჯობა ზეიმოდნენ და სუფ მოწყობილი და აი ახლა ჩვენ აგერავთ და ძერა სიტყვა ამ სიტუაციიდან როგორი გამოსავალი შეიძლება მონ როგორი გამოსავალი შეიძლება რო იყოს რა ვიცი ახლა პოლიტიკოსები ძალიან და ყველანი მაგრამ გალერეკ მშიდიერა გადამდა უდეს მონანდო ჩუდანი ჩვენი ხალხი ვინც გინდრან დინარე კოდორთან ფიჭები ბოლოს გამოვიდნენ ეს სამთავრობო ჯარმა მიატობა ყველაფერი რაც შეეძლო ჩვენ ხალხს გადმოიყვანა მშვიდობიანი მოსახლეობა ბატონ გურამ ლაკიას ის იყო ბრძანება რომ რამეფრად გამოგვეყანა მშვიდობიანი მოსახლეობა ჩვენ ჩარჩენილები ვიყავით იქ ალყაში იყო ყველა ხალხი და რაც შეძლეს ბიჭებმა ყველანი გამოიყვანეს თვითონ სიკტილის ფასად დაუჭდათ ისე გააკეთეს მშვიდობიანი მოსახლეობის გამოყვანა რო არ მიეტოვებია სამთავრობო ჯარებს ის ტრასა რომელზედაც იდგნენ რო არ შემოეშვათ ას ეს არაფერი არ გაკეთდებოდა სამთავრობო ჯარ თქვენთვის გულისხმობთ აი მთავრობა დღევანდელი ვინც არის ხუნტი ჯარი აბა ვინ იყო კანონიერი ხელისუფლების მომხრეებს არავის არ დაუტოვებიათ პოზიციები ბოლოს გამოვედით ყველანი იქიდან როაცხადებენ ახლა ეს იმახალნიკა რატომ იყო 2 საათი ამაყენეს გძით ნიანი ბავშვები და რო გამოვედით 2 საათი ხო გამოვედით ჩვენ ხალხს რო ეშველოთ რა ვიბრათ რაშია საქმე გაწო თქვენ საიდან მზადდებით ვიდა ჩვენ ჩუბურხინჯიდან ჩუბურხინჯიდან თქვენი გალის გამგებელი იყო რუდიკ ჩატავა სადაა ხელმძღვანელი თქვენი ვერ ნახეთა ეს არის ყველა ხელმძღვანელმა მიატოვა თავისი ხალხი ეს არის ბატონო არ თქვენთან აკრეს შვიდობიანი მოსახლეობა გამოვიყვანოთ იქიდან ვინც არის ჩარჩენილი და პირველი მიზანი ეს არის რომ შვიდობიანი მოსახლეობა დაუბრუნდეს თავის ოჯახს და სახლს ამ ხალხს გარეთ ეს ხალხი უნდა დაბრუნდეს მშვიდობიანი მოსახლეობა თავის სახლში ამასა ეს მშვიდობიანი ჩვენი დონის გასასაცვეტი არ არის მაგრამ ამას ძილობ ჩვენი ხელისუფლება კანონიერების მომხრები ვინც არის კანონიერი მთავრობა რომ ეს გააკეთდეს რომ მშვიდობიანი მოსახლეობა დაუბრუნდეს თავის სახლში ეკვატორის ყველაფერი კოდორზე რო გაემაგრებია მაშინ ხალიც რო არ მოხდა მაშინ ხალიც გასთან უნდა გაემაგრებია უნდა გამოიყვანა მშვიდობიანი მოსახლეობა არ უნდა დარჩენილიყო ხალხი შეცდომები ხო არის თავი გარდა არის შეცდომა ეს თლად შეცდომილი მთავრობა შეცდომით მოსული და იარაღით მოსული და იმნაირი გააკეთა კიდევ აფხაზეთი დაიკარგა სამაჩაბლო დაკარგულია აჭარა თავის გემოზია და მორჩა ჩვენ თუ ერთმანეთს ამოუდგებით ეს გაყიდული არაფერი არ არის როგორ ამოუდგეთ როცა კენჭი მენჭი შევარნაძის იმას წვის როლით მიდიოდა და კენს აგდებდა ის კაცი როგორ ამოუდგეთ იმთავრობას მითხარ ეს მთავრობა რაც არის ეს არის რეალობა იმთავრობის ხელში რო ვართ იმიტომ ასე რო ვარ დარჩენილი ჩვენ დღეს დღეს გამოგიგენო და ხო ორი პრეზიდენტი ყავს არ ყავს ბატონო ორი პრეზიდენტი საქართველოს ყავდა ერთი პრეზიდენტი და ერთია მეტი არ ყავს ჩვენთვის არ ყოლია და რუდიკის თუ ყავდა ორი პრეზიდენტი არ ვიცი რატო გაიქცა? ჩვენ დაკვდეს გასათყარი იყო ჩვენი პასპორტი იყო ჩვენი შიშველი ბავშვები ქალები რო დავრჩით იქ ის თვითონ დაკვირდა თავისი მანქანა და გაიქცა იქ ჩვენთვის არც ქური იყო იქია თოხაძე პატა დათუაშვილი აგერ არის მთელი შეერაღებული ძალა რომელიც ადგილობრივ მოსახლეობა ოჩამჩირე
Argina, გადაიღე. შევაგროვე. მე ვარ 24 ბრიგადის ჯავშა სადაგო სამსახურის უფროსი. მოდებადი ჯემალი. რომელი შენ ერთი? ადგილობრივი 24 ბრიგადა ვარ ჩემში. რომელი? ანდრე ვისენ. ხოდო სამის. ხოდო სამ. პირველი სამი ყოფილი. მეორე სამი ყოფილი. ა მეორე. და მეორე სანდო. მეორე სანდო რა გიარა? აი ხო მაგა ის ინგურთან რომ ინგურთან დგას რომ მე და ისაა. კი, იცას ფიდაის შეიძლება იყოს და შეიძლება და ეს არ არის. და პროგრამზე რა იცის? კი, ხო. ჩინას ეგოთხულა და მე ვიპოვო დროზე დავდექი ჩვენ გუშინ საგამოს ყველა. სულა დავდექი. რა ვიცი და. ა? ამ შემდეგ რომ მე რას მიიღებ რომ არა 10 მინდა ჩები გაგზუგდები. არაფერი არ გამოვა თუ ერთიანი ჯარი არ შეიკრება. ერთიანი ჯარი უნდა ყველა სპეციალისტი მოჩო უძგეს თავთავისთან სიმაში артиლერიაში და სატანკოში და პეოში და ყველგან სადაც კი რა არსებობს ყველა სამხედრო ისე თუ არ ჩოუდგა მაგას რომელიც ეს სამხედრო ხტი გაიცის არაფერი არ გამოგოხატებს პირველში გაერთიანება დასთავარი გაერთიანება რომ ყველას ის რიადავოი არის თუ სერჟანტია რაც არსებობს ზვანი და დემკვიდობოს ერთკაც. ერთკაც, ერთ ადამიანს. და იყოს ჯარის ერთ ასეთია ბრძანებითი. ბრძანებით. და არა მოხალისეებით. არავით არის მოხალისეები. ჯარში თუ ბრძანებითი არ არსებობს, იქ არა არაფერი არ არსებობს. არ შეიძლება. არ არსებობს. ჯარი არც ყოლია და არც მოყოლება თუ ასე ვიღა. ეს იყო უბრალოდ ეთხალისეები. სპორკა. ეს ვისაც ეხალისებოდა ავტომატის გრჟება, მინდა იქითისური, მინდა აქეთო. მინდა იქითისური, გინდა აქეთისური საერთოდ. ისავლო, ჯერ იწება სიარული სწავლი, ესენი კიდე ავტომატი დაიგავს. მე მაგალითად გალელებზე ახლა ვიტყვი ერთ სიტყვას. მე არცვის რომ ახალს მე იმერელი კაცი ვარ, ჩამოსული კაცი ვარ, მაგრამ დღემდე ახლა რო წუწუნობენ, მანამდე სად იყო? ხალხი შიმშილი ფდებოდა, ვინც არ მოყოფილიყო ის ადგილობრივი იყო თუ ჩამოსულიყო, ჩვენ ყველა ქართველი ვარ. დამიგეს. და ქართველი ვარ ჩვენ ეს კახელია, იმერელია, მეგრელია, გურულია, აჭარელია. სვანია თუ რაღაცა არის, ეს კუთხური სახელებია და ყველა ჩვენ ქართველები ვართ. უნდა შევეერთეთ, ერთიანი ჯარი თუ არ შეხმერით, არაფერი არ გამოვა საქართველოს. სანამ ერთი მთავრობა არ იქნება, მანამდე არ იქნება ერთი ჯარი, ეს ფაქტია. საერთოდ დამეცა დამეცაც ერთი უნდა ქონდეს ან მეორე. საერთოდ ახლა მეკეთე ჯარის სტრუქტურა არსებობს ასე. ეს გასაგებია მე მომისმინე ვარ, მომისმინე ჯარი. მე ვიცი და იმდენ მეუბნები ვარ. ანა მაგა კი ბატონო, მაგრამ ერთი მთავრობა კონდეს, ან უნდა იყოს ზვიადი, ან ეს. ორში ერთი უნდა გინდა ყველას ერთი. ვთქვი, გასაგებია, რომ ორში ერთი თუ არ დარჩა, მაშინ სიცვლელი ერთიანობა არანდროს არ იქნება. ერთი ჯარი სამასაბოი არ არის. ასე ვინ გვიდა იმას მნიშვნელობა არ არის, რომ უნდა იყოს ერთი მთავრობა და ერთი. ერთი ახლა მე მოსქმევია. ჯარი საერთოდ სადაც დარჩებოს ყველგან. ეს არის თავდაცვისამინისტრო, თელსოფლიაში. ყველა თავდაცვისამინისტრო. ჯარი საერთოდ ისეთი სტრუქტურა შედის რომ ის არ ემორჩილება თავრობას. არა, ბოდიში ამ სიტყვაზე, რომელი თავრობაც იქნება, იმას უნდა დაემორჩილოს. საერთო, თავრობის იმაშია, საერთოდ არ უნდა მოგვაწეულდეს, ბრძოლებში არაფერს. კი ბატონო. მისი უფლებები არის, რომელიც დაიცვას მისი სამშობლო და საზღვრები. ვсё. გათავისუფლეს. თავრობას ყავს თავის სპეც დანიშნულების ჯარი და როიწყიან შინაგანი ჯარი. თავდაცვითაც საერთოდ არ მოჩერიეს ამაში. ეს არის ერთადერთი გამოსავალი. აი ამ წუთი ამ რეალურად რა ხდება, აი ამ სიტუაციაში რა გამოსავალს ხედავ? რა გამოსავალს ხედავ და ერთადერთი ჩვენ
დაუშვათ ან თქვენ აი ჯარმა ამ ხალხმა რომელიც ეს უსახარობდა სიმართლე უნდა ეძიოს ქალბატონო მეტი არაფერი თუ სიმართლე ხალხმა რა ეძია არაფერი არ გამოვა ხალხი ისევე მოტყუებული გამოვა მე ამას ვიცი და მეტი არაფერი რა გზას ხედავ სამჯერ გამოედი რა რა და სიმართლე უნდა მოიძებნოს და უნდა დაისაჯოს ის ის არის დამნაშავე თქვენი აზრი რაც მოხდა ეხლა სიმართლე ჩვენ ყველამ ძალიან ზუსტად ვიცით რაც არის არა ჩემი აზრი მე მეომარი ვარ წელიწადია შიგნით ვარ არ ვიცი არც გავ ერთხელ ვიყავი სახლში თუ ორჯერ ღმერთი ჯული ხატი ვისაც კი ნაკითხე და ეგი ოჩამჭირის რაიონს აი ტრაილერები რომ გამარჯვებული ტოლვილებს ვიკეთებ ეს ჯარი ვისა ტოლვილებს თუ შეიძლება აი თქვენ რა აზრის ახართ აი ამ სიტუაციაზე ტრაილერები რომ გამოატარეს მე ის ვიცი რომ ქარაფერი არ იყო ის მე პირადად მე მაღაზია ქეთახო ხალხმა არ იცის რა იყო ხალხმა არ იცის ხალხმა არ იცის ხალხმა არ იცის ისოდეს იქ რა იყო კი რა ვა ჩვენებინათ ისე ჩვენებინათ იქ რა იყო და რა რამდენიმე ადგილობრივი ბატალიონები შეიქმნა, მომისმინე და ხო მომისმინე. რამდენიმე ადგილობრივი ბატალიონები შეიქმნა რა, დაწნებული სოხუმიდან ოჩამჩირების. რავა, ამას კამადროდა ადგილობრივი ხალხი, ხო? გაესინჯათ ეს მანქანები რა, უფლებები ქონდა დაეკავებინა, დაჭი გარს გაეტარებინა, დაჭი დაეკავებინა, წაერთმინა, დაეყაჭაღებინა. ბოლო-ბოლო ამ სიტყვით ვამბობ. ასეთი იქნებოდა. მაგრამ გუმანისტები არიან ჩვენი ხალხი და დაგუბავთ ჩვენ გუბანს. ზეთი ყო ალბათ რაღაცა. ხალხი თქვენ დღეს რეალურად ხალხი ზეთი ყო თუ ქემოთი ყო ხალხი მოტყუებული დარჩა. ერთიანი თავრობა უნდა უყავდეს და ერთიანი ერთიანი ერთი მინდა და არც მეორე მინდა ის რომ ხალხი უწევნო თემას. შემდეგ ცხოვრებას როგორ აპირებთ რა? გამოქცეული ვარ. გამოქცეული ვარ და გვიჭირს ბავშვები დავტოვეთ, მოხუცები დავტოვეთ და ხიათ ვათახიათ. რაო, რას უნდა აპირებს? დროხას იძლება ერთ ერთ კურსი იძლება დროხას იკაც ეგერდას და პორი მომეცი დროხას იძლება იკაც. რა უნდა ხნას იმას? იძლებით შილა აბარასკიდან. რა უნდა ხნას იმას? სიმართლეოი, ლაპარაკობენ კი ბატონო, ყველა მომხრივართ ამ სიმართლეს თუ გამოვიდა რამე. თუ გამოვიდა მაგას მაგი არ გამოვიდა არადროს არ გამოვანო ნაბრაშულა ჩავარდათ მანამდე იქნება არადროს არ გამოვიდა და აი ამიტომ გეკითხებით აი ამის რატომა დიახ სიმართლე გინდა კი ბატონო გადაგდო გასარულა და მოვიდა სამთავრო როგორ და გადავაყენოთ ბატონო და სიგნები შიდობიან ცხოვრებას შემოწაიან და მოყოლა შიდობიანი ჭადი ვერი ჩქინ ოჯახ არცა სოხუმიდან და ჯიშა თაკიდან შიდობიანი როგორ შეიძლება აი ამ ხათ ვიცანდას ყველას არ ზვიადის იმედი და ზვიადის იმედი როგორ ჩვენ ის თუ დაგვეკარგა მაშინ ჩვენ არ ვიცი ალბათ ყველაფერი გარგული მოგვა ერთადერთი იმედია ყველა ამოყარული შიშკაში ზვიადი იხსნის ერთს ეს ასე იქნება ყველაზე აბა აბრაოდებნას ხალხს აფრიდაცო ყველაფერი და ხონა წავიდეთ ხონა შეერხა თბილისიდან მოდის ხო ყოველივე ის რა ჩვენ დაგვემართა დღეს და იქნებ რა ვიცი იქ უნდა მივიძანდეთ და ალბათ იმათ ხო თავდაცვა ბატონო რო დააჩება ხალხი არ იქ რო დაეჩება მაგე ხალხია ეს ჩვენ ამ ნაწილში არ ლაპარაკობთ რო დაეჩოკე მაგე რო თხოვეთ აი მაგენი მე გეტყვი შენახა პირადად და აი ზუსტად ეს 20%-დან ობობდა აფხაზეთში აფხაზეთში 70% ჩამოსული ხალხი ჩაწყდა იქ მე იმას კერგევნები რომ მე ჩამოსულიო შენ იჭერები ადგილობრივი ხალხი ბევრი ადგილობრივი ხალხი მე ვიტყვი რომ 50% გამყიდველი არის კი ბატონო არ პირში ვეტყვი ხალხს გამიგე როგორც დავგემგეთქუმე ჩვენ ოპერაციები ყველაფერი იქიდან უკვე აფხაზები გზასადაც გვიგენებდნენ ეს სიდან საიდან მამაჩემ ერთ ჩამოსულა ის ქუდარია ჭეთურიდან აი მამაჩემი ქუდარია და არ ჩამოსულა შევიდო და იქაზე აი ზუსტად ისა ეი დადრე რო იყო იყიდება საქართველო აი ეს დღესაც ასე არცებს და იარცებს იყიდება დღესაც იყიდება დღესაც იქნება იქ გენშტაბში რა თქმა უნდა ქუჩი ქუჩიდან კაცი არ შევიდა და თქვენ უფროსები ლაბარაგებდით იქ და უფროსები თუ ლაბარაგებდით ეს უფროსის გაყიდულია და არა ვიღაცა ქუჩის კაცი აი ეგე ეგ აღარ იცი ახლა მე ქუჩის კაცი თუ რა წაი ორია ბევრი ძალა მე გამაშვებინეს ხოლმე მაგრამ იმას აი რა მიწა ვინა ვიც დაიჭერა ხო გამოდის თქვენ ერთი წუთი ერთი წუთი ახლა სოხუმში მიდიოდა სოხუმის ჩაბარების ამბავი მიდიოდა ნუ ბზოლები მიდიოდა თქვენ ომობდი ჩხუბობდი და მთელი თქვენი ის იყო და ასე დროს გამოდიან ტელევიზორში და ლაპარაკობენ რომ უნდა დაიწვათ თბილისი
უნდა გამაგრონე თბილისი გამოვიდეს და შევარდნათ რაკეთო და თბილისი დავიცვათო თორე ესენიო შემოვლენო და აგიღებენო და გახვა ჩვენ თბილისზე გვიჭირს ქუთაისის სამტრედია თუ როცა ეს ფოლაფერი წავაგეთ ეს რა არის ხალხის სულელი ხუთის თვია მე პოზიციებიდან არ გამოსულა აგერ არის დამაცავე ერთ სიტყვა რა იყო მეცხოვრები ლაპარაკო რა ადამიანები მეცხოვაცი ვარ ბოლო აგერ არის ადგილობრივი ხალხი ბევრი ვიციან რომ მე ხუთი თვე პოზიციებიდან არ გამოსულა ტელევიზორი მე არ მეკურებია ძამე გასაგები წვადი მე არ მიჭამია და ღვინო მე არ დამელევინა გასაგები ხო და ახლა მე რა ვიცი აქ თქვენ ტელევიზორსაც თქვენი მედა თქვენ უნდა გამაგებინოთ მე რა ხდება თქვენი იმედები და აი შევარდნაძემ გაყიდა ჩვენი ხალხი რა ესე გამოდის რა თქვენ ჩაგტოვათ იქ და გამოვიდა მშვიდობიანი ხალხიც მიეყარა იქ მე როცა არაფერი ინფორმაცია არ გამაშინა გაზეთი არ გამაშინა და რადიო არ გამაშინა მე რა ვიცი ვინ გაყიდა კი ბატონო ვეძებოთ სიმართლე და მე თქვენ გერბა და წევიდეთ ვებზოლოთ იმ სიმართლეს სანავი არსებეთ ბატონო მე დიგზა არ არსებო პატრიოტები ხართ და საქართველოს ზეურჯით გასაგებია ჩვენ მე კიდე გეუნებით შეიძლება გული დახსნას რაღაცა მე არც შევარდნაძე ვიცი და არც ბატონი ზვიადი მე ვიცი რომ ერთი ზვიად განსახურდია ჯარი რო არის ბრძოდა იქ თქვენ ხომ იცით ეგ მე ხომ მამის გახსნა არ შეიძლება გნოლი მოსვალაიო და ესე მე გიმნათ მე გამოყოდი და ხავნაზე რო გადადო და დავწერეთ ყველა ხუჩაზე სადიბზობი თქვენ ჩვენ სოხუმში ვიბზობთ სოხუმში ახლა გუშინ გადა გუშინ წინ აცხადებენ ესეც აი ტელევიზია თბილისის ცურულ ტელევიზია აცხადებს რომ მაგიტომ დაეცა სოხუმი და საერთოდ რომ იმ დაჯგუფი ჯგუფები რომელიც ეკუთვნის სამხედრო ჯგუფები რომელიც ეკუთვნის კობალეას იმან მიატოვეს პოსტებიო თავისი და ეს მართალია ეს თუ ვიზი აცხადებენ რომ დამარცხების ერთ-ერთი მიზეზი ის იყო რომ ისო ამ კობალეას შენაერთებმა რაზმებმაო დატოვესო ისაო სოხუმი პოზიციები დატოვეს ავიდნენ ზუგდიდში და ღალატი მოახდინეს და ამიტომ დაეცა სოხუმი ოჩამჩირე და გალი აი ესეთ რაღაცა და როგორ მოხდა კოფეში იყო ჩვენი პოზიცია ჩადა კოფეში როგორ გამოხდა ორსაძე დაგვირეგეს რაცი აფხაზეთი გაყიდული არისო და უშველესო თქვენ თავს ვინ დაგიეთ ოზე ან 605 არის ჩვენი რაციის ნომერი და ეგრე ოზე და რომელი შტაბიდან დაგირეკეს ან ვისი ბრძანები ვისი ბრძანებით იყო არის ძალიან არა ჩვენ მიწოდა ასმეთაური იმას გარე გავედა იმან გითხრა ჩვენ ასმეთაურმა გითხრა რომ ჯარეგილია ოპოზიციები დატოვეთ გამოდით მეთაური ვინ არის თქვენ ასმეთაური გალანტია თამაზი რომელ ბატალიონია? პირველი ბატალიონი ოჩამჩირის. ოჩამჩირის პირველი ბატალიონი. უფროსი? მანამდე ბრძანება იყო ემზადებოდი ჩეთევისთვის. უფროსი? ყველანაირ ტანკები ამოვიდნენ, დაბომბვა იყო, მინები იყო ყოველთვის. და უნდა შეტევაზე შეტევისთვის ემზადებოდი სა და ბოლოს რაცი დაგვირეგეს რომ პოზიციები დატოვეთ გამომდინარე. და ისა თქვენი უფროსი ვინ იყო ადრე? ჩვენ გვიან ჩავედით აი ეს ხელშეკრულებამდე და იყო. მე ჩვენ აი 6-7 კაცი ვართ აქ ლაგოდეხები. მიან ჩავედით და მანამდე არ ვიცი. თოღაძე იყო ხო? ოთხოზე. ხო ხა რა არის? ორი დღე ეს ტელევიზია აცხადებს ეს თბილისის ტელევიზია, ნუ ისაო. იქაო ფობალიას იმან რაზმებმაო, ყველა შეერაღებულ ფორმებმაო დატოვესო ეს პოზიციებიო და მაგიტომ მოხდაო ეს დამარცხებაო ოჩამჩირეში. ეს ტელევიზია, თბილისის ტელევიზია აცხადებს, რომ ეს კობალეასო ფორმირებებმა დატოვესო პოზიციები და დაბრუნდნენ ზუგდიდშიო, აიერაღებენო იქ ხალხსო და მიატოვესო ბრძოლაო და მაგიტომ მოხდაო დამარცხება უჩავჩერ და გალში და მართალია ეს თუ არ არის მართალი? ჩემი აზრი ასეთია, რომ შევარდნაძე რომ გამოვიდა ხელმძღვანელობა აღარ იყო, ორგანიზაცია არ იყო საერთოდ. არეულობა იყო, არეული, ყველა თავის ემზადებოდა და მე ყველა ხელმძღვანელმა მიატოვა ალბათ თავისი ადგილი და გამოვიდა. ეს დაგვირეგეს 3-4 საათზე გამოვედით იქიდან ჩვენი პოზიციიდან. გამოვედით გალთან სანავშემო იქ რაღაც სოფელი. რაღაცა მაგდენისა. უბრალოდ მიგვატოვა. მე კიტოვარი და ატოდა მოიყვანა ხალხის ყველაფერი და მიგვატოვა ის. არავის არ გააჭებინა გამოიპარა წამოვიდა. დაგტოვა იქ და მიგიშვა ბოინში. ორი ბებე და ორი ხოლმე. ჩაეხოსა ჩვენ თავი. ჩვენ ორი ბებე და ორი ხოლმე გასწრო სატავეში დაგვიდექი და გვითხრა კი დაგიდგებითო, ეხლა თქვენ წაეთ ოჩამჩირეში უკან ტანკებით მე მოვდივარო. მაგრამ ჩვენ წაეთ ოჩამჩირეში ისე წამოვიდა თბილისისკენ. არცეთი არ შემოვიდნენ. და მოვდით ალყაში. ბიჭები ჩარჩენილები არიან. და ამ ლოტი კობალეას ფორმირებების ადგილი.
სიაზით გამოვდიოდით, არავინ არ პასუხობდა. არსად ყველა გადაჭრილიყებოდა ალბათ ბენიები, ხაზები და ბიჭები ადგილობრივები არიან. თვითონ ჩამოსული ის კიტოანია თუ რაშმეკე გაბერილი, გავიდა ყველა ღამის 2 საათი და ადგილობრივი ჩავწი ჩვენ იქანე ჩხობით ბლონდი. მერე გამოვედით 20 საათი იყო თუ რაღაცა ღამისა. ადგილობრივი თუ დედა мама ვინც იყო ბავშვები ჩარჩენი პოზიციები არ დავიკავეთ ტრასებზე, გვერდებზე ყველაფერი და გამოიყვანეთ შენობენი მოსახლეობა და ბოლოს გამოვედით ის უნდა რომ ჩვენ აგვეღო. აი ეს რაც არის იქა დარჩენ. ეგ ნაღდია, სხვა აზრი არ არსებობს მაგრამ იმიტომ გითხრა რომ შედით იქა. იმიტომ ოჩამჩირე იყო სვალყაში იყო ეგა. ჩვენ აფხაზები შეგუშეში იყო, მაგრამ უკან აღარ გუშვებდნენ და ეგეთ ვისაც ხო 22 კაცი ჩარჩენილი ყავსი. არ ვიცი, ცოცხლებია, მორები არიან აზე არა. ეგეთ მოდა ჯერ ამ კიდე რა მოსულა. 22 კაცი. ნახევარი გამოვიდა 20 კაცი, 21 კაცი ჩარჩენილია. სულ 50 კაცი ვიყავ, შესული შემჩნევა 56 კაცი ხუში. რა, ეხლა რა საპირო თქო? სამი მიგა. რა გვბზანავს? ხალხი მთავრობა მეც მზადავს. ხო და ის ბზანებას ელოდები. ხა ეს ბზანება ჩვენ ხაზები ხაზო უფროს ჩვენ აი ჩვენ ბატალიონი ვინც არის ჩავაბარებ დიარასო ძავალ ჩვენ სახლებში მაგრამ ამათ რა ეშველი აი ამათ. ამათ ზოგიერთებს ეხლა ჩვენ დავიყვარ. ჩვენ ეხლა ადგილობრივი დაეხლა ჩამოსული ოჩამჩრიდან, ცაგერიდან, ეს კინძიდან ყველანი ვინც ასლები არის დაბანაკებით ხომ ეხლა ახალი ანაკლიაში. იქ ვიღება თადგირებს და თადგირს როგორ ჩვენ გადავწყდათ ისე. იქ იყო. თოხაცა თქო რა იქ ჩვენ. ან დაიშლება ბატალიონი, ან კიდე რა ვიცი. ან და რა თქო ეს მოიქცევით. კი მარა. რა თქო ეს უფროსი, ჩვენც მოიქცევით. უფროს მახო მიგატო, კიდრო ქაულა. ამას ღოხავს საქანა ჩვენ. 112 ათო ყო. თოხაცა. თოხაცა. თოხაცა ძალიან ხოს კი. თოხოს კი. თოხაცა ძალიან ბევრი შეგეჭდა ჩიჭი. იქ იყო ჩვენ და. ჩვენ თავად ამო ერთად იქნება. აკარ მაგი არისო და როკიტოვანმა ჩვენ გაგვაგზავნა. რო გაიგო სოფელში აფურთხა მაგას. დიახ დაგიშვენდნენ და. რო ჩემი ბიჭები რა უფლები ჩვენ გაუშვი გოჩამჩირეში. თან ორი ფემბე ყავა და ორი ტანკი. ბოლოშენო თან გაი. 50-მდე არ იქნებოდა. ტანკისტები ვინც იყვნენ, ვინც იდნენ კიტოვანის ხალხს. უყოლა გვაჩვენებდა რომ წადი ჩვენ მოვდივართ. რა კაცშვილი არ მოვიდა იქა დასახმარებლად. რო შევობრუნით უვიღავით 30 კაცამდენი. და ავტომატები, ტექნიკა ჩვენ არა ყავდა არაფერი და ავტომატები სად გაიგიათ რომ კალაკი აიღოს იმ. მოდი დაგვიმ. სადა ჩვენ უბრალოდ მოიყვანე აი ის ყალყა შეს მოიყვანე. გადაიჭ. რომელია იყო გასო ჩვენ ის დღეს მოვიდა. გუგზა, მოდი ერთი მოდი. ჩიმაში ბარდი. ერთმანეთს ერთამ და ერთები. და. მეტი შეიძლება. აი ზანდი დიდი ბაძო. აი ზანდი. ვემ ზამბები ზუგდის კომენდატორიდან რა. ვითხარით ერთი გუშინ და გუშინწინდა ლამბებზე რომე როგორ მოხდა ეს ამბავი ეს გალის ოჩამჩირის. იგი ჩვენი ბიჭები იყვნენ ოჩამჩირეში. ესე იგი ოჩამჩირეში იყვნენ და გადაწყვიტეს რომ ხალხის გამოყვანის მიზნით წასულიყვნენ მდინარე კოდორთან. იქ კოდორის მისადგომებთან იყო ტორილების დაჯგუფება დიდი რომლებმაც ვერ გადმოლახეს მდინარე. წავიდნენ წავიდნენ ზღვის ხრიდან ესენი გადმოიყვანეს ხალხის გადმოყვანა რომ დაიწყეს რამოდენიმე 1000 ტონული რომ გამოუშვეს მაშინ გაიგეს აფხაზებმა რომ ვინც იყო ნუ სად ვინ იყვნენ ბიჭები და დაიწყეს ბრძოლა მოხდნენ ალყაში ხალხი ხო და როგორ სიძახიან რომ მიატოვა კობალიას ხალხმაო ჯამჯირო ეს არის დიდი სიძრუე იმიტომ რომ ჩვენი ბიჭები გუშინ გამოვიდნენ იქიდან გუშინ და ნახევარი კიდე არა გამოსული. გუშინ საღამოზე იქიდან მთიდან ჩამოვედი, სადღაც მთები გადმოვიარე, 60-მდე კილომეტრი, 80-მდე კილომეტრი მთები გადმოვიარე და ძვირს ვაღწიე და ამდე ჩვენი პატრონი არავინ არ იყო და რა ვიცი. ზოგი ზვიდან, ზოგი მთიდან და ვინ როგორ შეძლო, იმიტომ რომ ალყაში იყო იქ რა ვიცი, ისინი მოდიოდნენ გზის პირიდან, ესენი ზვიდან იყო ბრძოლები იყო დიდი ბრძოლები და რაღაც დასავლად გადარჩნენ ბიჭები. ეს ტელევიზია ახსოვს თბილისის რომ
როდესაც იქ ბრძოლები იყო, ხობალია შენაერთებიო, იგივე თქვენი კომენდატურა, გამოვიდაო ეს ბრძოლის ველიდანო და ზუგდიდში აიარაღებდაო ამ შენაერთებს, ვიტომ ამ ეს შენაერთები არავის არ განვიარაღებია, გერდგანან წარმომადგენლები და ჩვენ არავის არ ვიყვი თვითონ ამ ბიჭებმა თქვან რა იყო და რა. ჩვენ რა ვიცი, თქვან აკეთე შეგეთ. თან რა უნდა სხვა რა ვიცი, ვერ გამიგება. თუ მაგალითად იმათ ბრძოლა არ უნდა, რაც უნდა ეს ტექნიკა სად მიყო? ვიცი მე უკვე ძალიან უნდა გაიგოს მე სად მიყო ეს ტექნიკა. ეგ თუ არ გაიგო ესე. აა გამომავალს. ვისთვის მიყავ? ხალხს მაგალ ეგ უნდა გაიგოს ეს ტექნიკა. მე მგონი ჩვენ საძინამდე გოთიქნება მარტულია. მე მგონი კი არა მაში 200 არსებობს. ეს და ეს ის დანგებია რომლებიც სანდრედიაში იდგა. და იმ პოზიციაზე საიდანაც ჩვენ გვირისპირდებიან ისინი. მაგრამ ის ხალხი რომელიც თქვენ გვერდით იბრძოდა არ ამგონია ხოლმე რომ ხელი აღმართოს ხალხს. არა, მე მგონი ერთი 80% მოსულია ეჭყოს. და ვინც ვერ მოვიდა ის მაინც ვერ მოვა. მე მგონი ეს ასეა, იმიტომ რომ ხალხმა სიმართლე დაინახა, აქტიურად დაინახა რა მოხდა იქ, ესე იგი ვინც იქ იყო იმათმა და ვისაც არ უნდა ამის გაგება ის მაინც არ გაიგებს. რას მაინც ვერ გააგებინენ ამას და რა თქმა უნდა. აი ეს კაცი დღეს გამოვიდა იქიდან. ჩარჩენილი იყო. დღემდე არ გამიჩენა. გუშინ მთელი დღე და ხამე. მოდის ხეთ ხამე. 16 კაცი მოვიდა. დარჩა მოსასვლელები მიჩენა. ასე ხალათი მომა შეიძლება საქართველოს აღარ გასულ უღალა და საქართველოს ადგილას ძინა. მაგისთან საქართველო რა გვიდა? ამენ გას დასანი. ხოდორთან ჩვენი ბიჭები ალღაში რომ მოხდნენ და გაიგეს ა? აი, ოსამენ დადურის გული. ვენ მაიმაზე არე. გამხარეზე იყავს ფოკუსი იყავს. შიგოჩანჩი ფოკუსი. შიგოჩანჩი რეში იყო ხუში რომ ხელი არ გაფუნეს. ალფასი ხარ? და გამაღებული იყო თითქოს. და იყო რა, რა მოხდა? ო, აკედა. მიგვაბრუნეს უკან ისევე? ავედით უკვე პოზიციები მათ. გზავიწოი საიდან შევსულიყავი და უკვე ძენ იყვნენ და დაგვიშინეს. კიდე კაი ადგილობრივი ბიჭები იყო, ნიმსოფლელი ბიჭები და მათმა გამოგვიყვანეს. შენ რას ფიქრობ, რატომ მოხდა ეს დამარცხება? ნუ ახლა შენ თვითონ თუ ვერ მეგობარი შეიძლება იყვის დამარცხებაო რატომ ბალატით მოხდა? რატომ მოხდა? ვი გვარგან ბალატები ხუნდის ჩავანი საკაცო ვისი რა мама ჩემო ხარ იქნება შეიძლება შეიძლება იმანი ლაპარაკოს და მე მგონი ხალხი ადაგე ხალხი გამოვა ყველა მეომრე ვიცი ყველა ვიციანი და ყველა ეს ადაგე 18 კაცი ისევე დავშოლით რა გზაზე და გამოსასვლელები არიან და ორი კაცი ბნპ-სთან დარჩნენ რომ გამოეტანათ რა დაიხოცე სოციალები არიან ახლა წავიდეთ ჯერ არ გამოსულა ვისაც არაჯერა უკია დაგვაპირისპირეს პირში ვეთქვენ კიდევ ყველაფერს ვისაც არიჯერა დაიჯერებს მერე როგორ გალატობენ და როგორ ვაიმუნობენ? წამოვიდეს, რომ მე დაიჯერებს. გორჯერა. გამოვიდი. ყველა ყველა ხალხი და რომ გამოვიყვანეს ბიჭო, ვა თელი. მე სამა ჩამოვიდე ღრე და რა ვიცი, სამატარი. ბიჭო, მე არ ვიცი ეს ტერიტორია. საერთოდ ორგანიზებულობა იქნებოდა მოშლილი. ახლა როგორც ჩვენთან იყო ფონში ეს იქნებოდა. კი ბატონო, რაც ბატონო არ ყავდა. მე ასე მგონი. აი როგორც ხრები შეგვიძლია გამოიწვევები. ანალოგიური სიტუაცია რა, რაც ფონში ეს არის. გობერგობერგოს უფრო გაი ყველაფერი გაკეთებოდა. ჩვენც შევშებოდი სიგრითკენ. ჩვენ ას მეთაური თამაზი რეგულარია ბიჭო. გელანდია. გელანდია თამაზის რო არ პრიკაზე არ მოესა, ჩვენ ჩავშებოდა გამოცხადეში. გამოცხადე ნიკა. ესე იგი წავები იყო, ჩვენ როგორ გვესროდენ გრანატამიოტებს, სულ ყველაფერს გვესროდენ და აი ავტომატებით გამოძვერთ იქიდან. და დღესაც კიდე ველოდებით ბიჭო. მოდიან და მოვლიან რა ვიცი. არ ვიცი. მოვლიან. ძალიან. წაიფში მოვლიან რა ვიცი. კი გამოდიან, ცოტათ გამოდიან. რა ვიცი ბატონო შენ. აი ახლა ეს 18 ბიჭო. ჩვენი მეზობლები რა ჩვენ სამდღე მოვდიოდი იქიდან, სამდღე. სამდღე მოვდიოდი. უკვე მესამე ჯოდი ბალა ჩვენ ჩანჩკარავი არა და სამდღე ჯამა. და ერთი ისიც არის.
მე აი ხავ ცხოვრობ და რამინაოს იმაში აფხაზეთშიო და იქ რამინა რა რო რა თქვი რამინა კახეთი და ჩვენ ჩავასულები ვარ ამის მე ეგრე მე გოლელი კაცი ვარ ძმო უკვე სამაჩაბლო ცხინვალი ძმო იქ მიდგას მე მაგრამ აქეთ წამოვედი ძმო მე არ ვიცი ძმო ესენ ჩამოვლენ გორამდე თუ აჩამოვლენ მე მაინც წამოვედი ძმო და მე დაფიცებული მაყო ომის ბოლო წუთამდე უნდა ვიბძოლო და ვიბძოლო კიდევაც ძმო ასე არახს არავინ არაკრებს არა ესია და იმას მოდამიერს კაცსა მიცულა კაცსა დაუძმო ძმო ამით უნდა გავიტანო ჩემი ცხოვრება აქ მოვდები აქ და ახალ ის რო რა აი რა ჩვენ სირცხილი გაჭამეთ ძალი ჩვენა ესე იგი მეტაურებმა ვინც იყვნენ იქ აფხაზეთში აი მეტაურებს ყველას გამოამჟღავნებთ რა გააკეთეს და ჩვენ ერთიანად ჩვენ საქმეს მაინც გავაკეთეთ ბოლომდე ქართველები დაჩოქებულები არასდროს მაგრამ მოთხოვოთ აი ხალხის ჩახოცის გულიზე ამდენი ქართველი ჩახოცის გაიგე და შევარდაძე რო იძახა და საქართველო დაიჩოქაო საქართველო არ დაიჩოქა და არ დაიჩოქა არ დაიჩოქა საქართველოს გაიგე ჩვენ აფხაზეთი არ დავიარგა ბარდო ამ თუკების გულიზე არ დავთმობთ ამას შევარდაძე შეიძლება საქართველოს მაშინ დაიჩოქება უკაც შვილია გავიქნებით ამ ტერიტორიაზე და მას შევარდაძე დაიჩოქილა და დაიბადა რუსები დაიჩოქილა და საქართველოს რემელ დაიჩოქა ჯეჯო არ დელეგაცია არ მოგდება არასდროს არც მოგდა რაც მოგდა სიმართლეს რა თქვა ჩვენ არ დაიჩოქეთ ჩვენ ვიქნებით ბოლომდე ბოლომდე სათავეში დაგვიჭირეთ კაცი სამართლა გამოდა ძებია სიმართლე ბოლოს გაიმარჯოს მოუყვდებით იმასა ეთქვია რომ ჩემი წილი მე ხაჭაღუვად მოკვდენ და ისე მოგი ეთქვიაო გმირები იყვნენ და გმირულად მოკვდენო იბზონენ და ისე მოკვდენო ძმაო და იმასა ეთქვია რომ აი მიდიოდაო და რაღაცას შოულობდაო რაღაც ფულ შოულობდაო სახში მიქონდაო ის ნაშოვარიო და ისე მოკვდაო კიდე ჩავიდა ჩამოსატანო და მოკვდა ისე ჩემი ნაშოვარია ეს არის ეს ბუშლადა და ეს ვატნიკი სხვა არაფერი არ მიშოვნია იქ და ნაშოვარი ვინც შოვა გაიგე იმა გვიღალატა ისე აღარ მოდიან აქეთ იმა შეგვიძლია რაღაც ჩამოვიდეს ბოკუჩებულები არიან თავისამი რა გინდა